საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილქნედი. მოგესალმებით. დღეს დავიწყებთ საუბარს ხმელთაშუაზღვისპირეთის ისტორიის შესახებ. კონკრეტულად ჩვენი გაკვეთილის თემა კი ფინიკიელები და მათი ცივილიზაცია იქნება. თქვენ უკვე მოგეხსენებათ, რომ ძველი მსოფლიოს ისტორია ორ თვისობრივად განსხვავებულ ნაწილად, ძველი აღმოსავლეთის ხალხთა და ხმელთაშუაზღვისპირეთის ისტორიად იყოფა. ფინიკიელები შეიძლება ითქვას, რომ ძველი მსოფლიოს ერთადერთი ხალხია, რომელთა ყოფაც ერთნაირი წარმატებით შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ძველი აღმოსავლეთის, ისე ხმელთაშუაზღვისპირული სამყაროს ნაწილად. საქმე ისაა, რომ მათ ერთის მხრივ ძალიან მჭიდრო ურთიერთობები ჰქონდათ ასურელებთან, ბაბილონელებთან, ძველ ეგვიპტელებთან და სხვა ძველი აღმოსავლეთის ხალხებთან. მეორე მხრივ კი ისინი პირველები იყვნენ, ვინც ხმელთაშუაზღვისპირეთის კოლონიზირება დაიწყო. ფინიკიელთა სახელი შესაძლოა პირველად არც გესმოდეთ. მათ ძალზე ხშირად იხსენიებს ბიბლია და ძველი ბერძენი ავტორები. ძველი ბერძენი ავტორები ჰომეროსიდან დაწყებული ციცერონით დამთავრებული ამ ხალხს სასტიკი ეპითეტებით ამკობენ. უწოდებენ რა მათ ყველაზე ვერაგ ხალხს თველს ხმელთაშუაზღვისპირეთში. ამასთან ისინი მათ მეკობრეობაში და საკუთარი შვილების ღმერთებისადმი მსხვერპლად შეწირვაშიც ადანაშაულებენ. თანამედროვე ეტაპზე ძნელი სათქმელია, რამ გამოიწვია ფინიკიელთა შესახებ ასეთი სტერეოტიპების ჩამოყალიბება. თუმცა იმავე წყაროებიდან ისიც იკვეთება, რომ ყოველივე ამასთან ერთად ფინიკიელები ძალიან დახელოვნებული მეზღვაურები და ძალიან შემოქმედებითი ხალხი ყოფილა. მათ გამოგონებებს შორის თუნდაც ანბანური დამწერლობის გამოგონების ხსენებაც რა თხილს. ბიბლიის წყალობით ფინიკიელთა შესახებ ინფორმაცია მეტნაკლებად ყოველთვის არსებობდა და მათი სახელი დავიწყებას არასოდეს მისცემია. თუმცა ამ ხალხის მეცნიერული შესწავლა მხოლოდ მე-19-მე-20 საუკუნეებში დაიწყო. მე-19 საუკუნეში ცნობილი ფრანგი მწერალი ერნსტ რენანი პირველი იყო, ვინც ფინიკიური სიძველეებით დაინტერესდა. თუმცა მის აღმოჩენებს ფართო რეზონანსი არ ჰქონია. ამ ხალხის ყოფის ინტენსიური შესწავლა მხოლოდ 1923 წლიდან დაიწყო და იგი ცნობილი ეგვიპტოლოგის პიერ მონტეს სახელს უკავშირდება. ფინიკიელთა ცივილიზაცია აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთის სანაპიროებზე, თანამედროვე ლიბანის ტერიტორიაზე ვითარდებოდა. სანაპიროსთან ძალიან ახლო 200 კილომეტრიან ზოლში. თქვენ რუკაზე ხედავთ ფინიკიური ქალაქების განლაგებას. თანამედროვე არქეოლოგებმა ამ ტერიტორიაზე 20-მდე დასახლება აღმოაჩინეს. ყველა მათგანის დაახსოვრება, რა თქმა უნდა, აუცილებელი არ არის, თუმცა მათ შორის უმთავრესების შესახებ კი უნდა ვიცოდეთ. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ ქალაქებს ტვიროს, რომელმაც ჯერ კიდევ ძველ მსოფლიოში გაითქვა სახელი თავისი უძლეველი ფლოტით. სიდონს, რომელიც განთქმული იყო მინის ვაჭრობითა და თევზჭერით და ასევე ბიბლოს, რომელმაც კედარის ხეებითა და პაპირუსების ვაჭრობით გაითქვა სახელი. საერთოდ ისიც აღვნიშნოთ, რომ ფინიკიელების ცივილიზაციის განვითარებაზე ბუნებრივი პირობები ძალიან დიდ გავლენას ახდენდა. აქ არსებული ლიბანის მთები ქალაქებს საშუალებას არ აძლევდა, რომ ერთ ძლიერ სახელმწიფოდ გაერთიანებულიყვნენ. ყველა ფინიკიური ქალაქი დამოუკიდებელ ქალაქ-სახელმწიფოს წარმოადგენდა, რომლებსაც თავისი კერძო ღმერთები ჰყავდათ. ამასთან აქ არსებული კედრის ტყეები იზიდავდა ყველა მსოფლიოს ყველა კუთხიდან დამპყრობლებს, რაც ასევე დაღს ასვამდა ამ პატარა ხალხის ისტორიას. თანამედროვე ეტაპზე ფინიკიის ისტორია არც თუ ცუდათაა შესწავლილი, მიუხედავად იმისა, რომ საკუთრივ ფინიკიელების ჩანაწერები თავისი ისტორიის შესახებ ჩვენამდე არ მოსულა. აქ არ არსებობდა ისეთი მშრალი კლიმატი, როგორც ძველ ეგვიპტეში, რათა აქაური პაპირუსები ჩვენამდე დარჩენილი იყო. როგორც ჩანს, ფინიკია თავიდანვე თავისი ისტორიის საწყის ეტაპზევე მოექცა ძველი ეგვიპტელების ყურადღების ცენტრში. ჩვენამდე მოაღწია ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3 საუკუნის შუახანებით დათარიღებულმა ერთ-ერთმა ეგვიპტურმა წყარომ, საიდანაც ჩანს, რომ ფარაონ სნოფრუს ექსპედიცია მოუწყვია ქალაქ ბიბლოსის სანაპიროებთან, საიდანაც მას 40 გემი კედარი ჩამოუტანია. აქვე აღვნიშნოთ, რომ კედარი ფინიკიის უდიდეს სიმდიდრეს წარმოადგენდა.
თქვენ უკვე იცით, რომ როგორც ძველი შუამდინარეთის, ასევე ძველი ეგვიპტის ცივილიზაციას მოსახლეობას დიდი პრობლემა ჰქონდა ხის, რადგანაც ეს მხარეები ტყის მასიური საფარით არ ხასიათდებოდა. ხე კი ძალიან საჭირო იყო ერთის მხრივ მშენებლობისთვის, ამასთან ძველი ეგვიპტელები ხეს მუმიფიცირების დროსაც იყენებდნენ. შესაბამისად, ხეზე დიდი მოთხოვნა იყო, რაც ფინიკიის ტერიტორიისკენ მრავალ დამპყრობელს იზიდავდა. მაგალითისთვის, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3000 წლეულის მიწურულს აქ შემოიჭრენ ქანაანელები და ბიბლიაში სწორედ ქანაანელთა მიწით სახელით არის ცნობილი სირია-პალესტინის ტერიტორია. შემდგომში შემოიჭრენ ლეგენდარული ზღვის ხალხები, რომელთა შესახებაც უკვე გქონდა საუბარი წინა გაკვეთილებზე, ასევე ძველი ებრაელები. თუმცა ფინიკიელთა სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ისინი სწორედ დაძაბულობის მომენტში ახდენდნენ თავიანთი ძალების კონცენტრირებას. ასე მაგალითად, თქვენ ასევე უკვე მოგეხსენებათ, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-13-მე-8 საუკუნეები წინა აზიის ისტორიაში ბნელ ეპოქად იწოდება. ამის მიზეზი ის გახლავთ, რომ ამ პერიოდში ზღვის ხალხები შემოიჭრენ წინა აზიაში. მათ შემოსევებს ემსხვერპლა ხეთების ცნობილი სამეფო, ასევე ეგვიპტემ გაჭირვებით შეძლო თავის გადარჩენა. ფინიკიური ქალაქებიც ზღვის ხალხების შემოსევება მნიშვნელოვნად დააზარალა. თუმცა ფინიკიელებმა სწორედ ამ პერიოდში შეძლეს საკუთარი ძალების მობილიზება და სწორედ ამ პერიოდში ჩამოყალიბდა მათ ყოფაში ის კულტურული ნოვაციები, რომლითაც ამ ხალხმა მთელ მსოფლიოში გაითქვა სახელი. აღვნიშნოთ ზოგიერთი მათგანის შესახებ. პირველ რიგში უნდა მოვიხსენიოთ დამწერლობა. დამწერლობა, როგორც თქვენთვის უკვე ცნობილია, ჯერ კიდევ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4000 წლეულში გაჩნდა. გავიხსენოთ, რომ ძველი ეგვიპტერები იეროგლიფური ტიპის დამწერლობით სარგებლობდნენ, როცა ძველი შუამდინარეთის და მცირე აზიის ხალხები ლურსმულ დამწერლობას იყენებდნენ. თუმცა დამწერლობის ეს სისტემა ძალიან რთული იყო, გამომდინარე იქიდან, რომ აქ თითო ნიშნით, ლურსმული ნიშნით, ერთი მარცვალი ან კიდევ ერთი წინადადება იგულისხმებოდა. ეს კი მათ ამ ნიშნების უმამრავ რაოდენობის სწავლას მოითხოვდა წერა-კითხვის მცოდნე ადამიანისგან. ფინიკიელები პირველები იყვნენ, ვინც შექმნა ალბანური დამწერლობის სისტემა. ესე იგი, მათი დამწერლობის სისტემაში, როგორც ჩვენს დამწერლობის სისტემაში, თითო ასო ბგერა, თითო ასო ნიშანს შეესატყვისებოდა. ფინიკიური ანბანი 22 ასოსგან შედგებოდა და იგი ხმოვნებს არ მოიცავდა. თანამედროვე მსოფლიოში ცნობილი თითქმის ყველა ანბანი, მათ შორის ქართული ანბანიც, ისევე როგორც ბერძნული და სომხური, სათავეს ფინიკიელების ანბანური სისტემიდან იღებს. ძნელი მისახვედრი არ არის თუ რაოდენ დავალებულია ფინიკიელთა წინაშე მთელი შემდგომი პერიოდის კაცობრიობა. ფინიკიელებმა ამავე პერიოდში დახვეწეს გემთჩენებლობის ტექნიკა. როგორც ჩანს, მათ ბევრი რამ ამ თვალსაზრისით ზღვის ხალხებისგან ისწავლეს. თქვენ კადრში ხედავთ ფინიკიურ გემს, რომელიც ერთობ განსხვავებული იყო ძველი მსოფლიოს ხალხების სხვა ხომალდებისგან. საქმე ისაა, რომ ფინიკიური გემებს არ ჰქონდათ ბრტყელი ძირი, რაც განაპირობებდა მათ სწრაფ სიარულს უწყობდა ხელს. მას ჰქონდა როგორც ხოფები, ასევე აფრები, რაც მათ მანევრირებულობას განაპირობებდა. შესაბამისად, ფინიკიელთა ყოფაში ფეხი მოიტიკდა ორი ტიპის გემებმა, ეს იყო როგორც საბრძოლო, ასევე სავაჭრო გემები. ამ აღმოჩენებისა და მიღწევების წყალობით ფინიკიური ხომალდები მთელი საუკუნეების განმავლობაში დაუმარცხებლად ითვლებოდნენ ხმელთაშუაზღვისპირეთში. განვითარებულმა ფლოტმა ფინიკიელებს საშუალება მისცათ ერთის მხრივ მოეხდინათ კოლონიზირება ხმელთაშუაზღვისპირეთის, მეორე მხრივ კი ვაჭრობის უზარმაზარი ქსელი გაებათ მთელი ძველი მსოფლიოს მასშტაბით. აღვნიშნოთ კოლონიზაციის შესახებ. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-9 საუკუნეში უკვე ხმელთაშუაზღვისპირეთში 300-მდე ფინიკიური კოლონია არსებობდა. ეს კოლონიები ერთგვარ ერთგულებას ინარჩულებდნენ ბერძნული კოლონიებისგან, მაგალითად განსხვავებით თავიანთი მეტროპოლიების მიმართ. თანამედროვეობაში ეს ამასივე კოლონიის ჩამოთვლა, რა თქმა უნდა, დღევანდელი გაკვეთილის ფორმატში ვერ მოხერხდება, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ზოგიერთი აუცილებელი ქალაქის შესახებ, რომელთა დაარსებაც სწორედ ფინიკიელთა სახელს უკავშირდება. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ კართაგენი. იგი 825 წელს ტიროსიდან გაქცეულმა ლეგენდარულმა დედოფალმა დიდონამ დააარსა. კართაგენს კი მოგვიანებით
რომთან დაპირისპირების გამო უმნიშვნელოვანესი როლი ითამაშა ანტიკური ხანის ისტორიაში. ასევე უნდა გამოვყოთ პანორმი თანამედროვე პალერმოს ადგილას, გადესი თანამედროვე კადისის ადგილას. ფინიკიელებისა და კართაგენელების სახეს აქვე აღნიშნოთ, რომ იმ დროისათვის წარმოუდგენელი მოგზაურობები უკავშირდება. მაგალითად, ჩვენამდე მოაღწია ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნით დათარიღებულმა პერიმ, ანუ საზღვაო მოგზაურობის ჩანაწერებმა, რომელშიც ვინმე ჰამილტონს ეკუთვნის. ამ ჰამილტონის მოგზაურობაში ჩანს, რომ მას მიუღწევია ხმელთაშუა ჩრდილო-ყინულოვან ოკეანემდე. ასევე ის აღწერს გარკვეულ ზღვებს, რომელსაც თანამედროვე მკვლევარები ზოგჯერ კარიბის ზღვას ამსგავსებენ და საქმე ისე გამოყავთ, რომ შესაძლოა კართაგენელები და ფინიკიელები ამერიკის პირველ აღმომჩენებათაც წარმოადგენენ. თუმცა ეს ერთობ გაბედული ჰიპოთეზაა. ამასთან მე-6 საუკუნეშივე ჰანონმა იგუგზაურა გვინეის ყურეში, ფინიკიელმა მოზაურმა ჰანონმა, სადაც იგი გვიყვება, რომ პირველად უნახია მას ცხოველები, რომლებიც ალბათ ბეჰემოტები უნახავს პირველი, ასევე უნახავს შიმპანზეები, რომლებიც ადამიანებად აუქვია მას. ასევე იგი ახსენებს ვულკანებს, რომელსაც ღმერთების საყვავილს უწოდებს. ფინიკიელების მოგზაურობათა შორის ასევე არ უნდა დავივიწყოთ მათი ლეგენდარული მოგზაურობა აფრიკის გარშემო, რომელსაც ისტორიის მამად წოდებული, რომლის შესახებაც ინფორმაციას ისტორიის მამად წოდებული ჰეროდოტე გვაწვდის. ფინიკიელებმა გარდა ასეთი საინტერესო მოგზაურობისას ყველას გააცნეს თავი როგორც ვაჭრებმა, რომელთაც იშვიათი საქონელის, ასე ვთქვათ, ვაჭრობის მონოპოლია ჰქონდათ მოპოვებული. მაგალითად, საყოველთაოდ იყო განთქმული ფინიკიური წარმოების მინის ჭურჭელი და სარკეები, რომლის გაკეთებაზეც ძირითადად ქალაქი სიდონი სპეციალიზდებოდა. თავის მხრივ, კედრის ხეები ყოველთვის ბუნებრივი ექსპორტის საგანს წარმოადგენდა, ხოლო ყველაზე მეტად განთქმული კი თავისი მეწამული ფერის ნაჭრებით იყო ფინიკიური ქალაქ-სახელმწიფო. დაუბრუნდეთ ახლა ფინიკიის პოლიტიკურ ისტორიას. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-10 საუკუნე ფინიკიის საყოველთაო აყვავების ხანა. ამ ყველაფერმა ასახვა ბიბლიაშიც პოვა. მაგალითად, თქვენთვის ალბათ უკვე ძალიან კარგად ცნობილი მეფე სოლომონი ბიბლიიდან ჩანს, რომ ახლო კავშირში იმყოფებოდა ტვიროსის მეფე ხირამთან. მათ ერთობლივი ძალისხმევით აუგუშენებიათ ლეგენდარული იერუსალიმის ტაძარი და მოუწყვიათ ექსპედიცია ოფის მხარეში, საიდანაც 1 ტონა ოქრო ჩამოუტანიათ, როგორც ეს ბიბლიაში არის მოხსენიებული. ამას გარდა ბიბლიაშივე იხსენიება ფინიკიელი დედოფალი იელიზაველი, რომელსაც ბაალის კულტი შემოუტანია ებრაელებთან და ამის გამო იგი სასტიკად იქნა დასჯილი. თუმცა ამ ფაქტის მოხსენიება ადასტურებს, რომ ებრაელებსა და ფინიკიელებს დინასტიური კავშირები დაუმყარებიათ ერთმანეთთან. თუმცა ფინიკიის, ისევე როგორც ძველი ებრაელების ქალაქების ძლიერებას ბოლო ასურელებმა მოუღეს. ასურელთა შესახებ წინა გაკვეთილებზე ჩვენ უკვე ვთქვით, აქ კი უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-9 საუკუნეში ასურელებმა ფართო ექსპანსია დაიწყეს სირია-პალესტინის ტერიტორიაზე. მათი ექსპანსიის მთავარი მიზანი იყო ფინიკიური რესურსების დაპატრონება და ფინიკიელების გამოყენება თავიანთი საზღვაო ლაშქრობებისათვის. 877 წელს მეფე ასურნასირფალ მეორემ შეძლო ფინიკიის დამორჩილება. თუმცა ასურელების დადებული ხარკი ფინიკიაზე იმდენად მძიმე იყო, რომ რეგულარულად ხდებოდა აჯანყებები ასურელთა ბატონობის გადასაგდებად. ერთ-ერთი ასეთი აჯანყება უნდა მომხდარიყო 680 წელს, რომელიც მეფე ასარქადონმა სისხლში ჩაახშო. იგი თავის ჩანაწერებში წერს, რომ მან ქალაქი სიდონი მთლიანად დაანგრია და მის მაგ მოსახლე 80,000 ადამიანი ასურეთის ტერიტორიაზე გადაასახლა. თუმცა ფინიკიელთა საკეთილდღეოდ უნდა ითქვას, რომ ასურელების ბატონობა დიდხანს არ გაგრძელდა. 612 წელს, როგორც თქვენთვის უკვე ცნობილია, ასურეთი გაანადგურა ახალი ბაბილონისა და მიდიის შეერთებულმა ძალებმა. თავის მხრივ ამის შემდეგ ფინიკიას ახალი ბაბილონის სამეფომ და მათმა ლეგენდარულმა მეფე ნაბუქოდონოსორ მეორემ შემოუტია, რომლის სახელიც ბიბლიიდან თქვენთვის ასევე რა თქმა უნდა ცნობილია. თუმცა ნაბუქოდონოსორმა ფინიკიის დაპყრობა და კერძოდ ქალაქ ტვიროსის აღება ვერ შეძლო. მიუხედავად იმისა, რომ
ფინიკიელთა ყოფაში შედარებით უკეთესი პერიოდი დადგა, უკვე მათ ამ პერიოდში ასურელთა ბატონობის შემდეგ მათ ვეღარ შეძლეს დაებრუნებინათ ძველებური ბატონობა ზღვაზე. რადგანაც უკვე ბერძნული კოლონიზაცია დაწყებული იყო და ზღვაზე ბატონობა ბერძნების ხელში გადასულიყო. ნიჭიერმა ფინიკიელმა ხალხმა ამის მერე უკვე სხვა სპეციალიზაციას მიჰყო ხელი. კერძოდ მათ როგორც ჩანს ამავე პერიოდში აითვისეს საბანკოს საქმე. რა თქმა უნდა ბჭყალებში ეს ძველამოსავლური გაგებით. საბანკო ოპერაციებს ისენის მათ საერთაშორისო მასშტაბები მისცეს, თუმცა ეს საქმე მანამდე ძველი ბაბილონელებისთვისაც იყო ცნობილი. ფინიკიელ ქალაქებს ტვიროსსა და სიდონს ძველი მსოფლიოს ხანაში ცოტა რომ ხუმრობით თქვა, როგორც თანამედროვე შვეიცარიას ესეთი იმიჯი ჰქონდათ შექმნილი. შესაბამისად, ძნელი გამოსაცნობი არ არის, რომ ამის გამო ფინიკიაში უზარმაზარი სიმდიდრე იყრიდა თავს. ფინიკიის შემდგომი ისტორია ასევე დრამატულად განვითარდა. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში იგი აქემენიანთა სპარსეთის იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდა, სადაც ფინიკიელები საკმაოდ კომფორტულად გრძნობდნენ თავს, გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ სპარსელები ხვდებოდნენ მათი ვაჭრობისა და მათი კომერციის მნიშვნელობას და მეორე მხრივ კი იმიტომ, რომ სპარსელები ცდილობდნენ ძველი საბერძნეთის დაპყრობას, რომელიც ფინიკიელებისთვის ფინიკიელებისთვის მოსისხლე მტრებს წარმოადგენდნენ. მიუხედავად ამისა, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნეში ფინიკია იმდენად მოძლიერებულა, რომ აჯანყება მოუწყვიათ სპარსელთა იმპერიის წინააღმდეგ, რომელიც ფინიკიური ქალაქებისთვის კატასტროფით დასრულდა. ტენესის მეთაურობით მოწყობილი ვინმე ტენესის მიერ მოხმობილი ეს აჯანყება სისხლში ჩაუხშია მეფე არტაქსერქსე მესამეს. შეიძლება ითქვას, რომ ამის მერე ფინიკია წელში ვეღარ გაიმართა. სპარსელების ბატონობას მოჰყვა ალექსანდრე მაკედონელის დაპყრობები. ცნობილია, რომ მსოფლიოს დამპყრობელმა ალექსანდრემ 7 თვე დაჰყო ქალაქ ტვიროსთან და 7 თვის განმავლობაში ვერ შეძლო მან ამ ქალაქის დამორჩილება და მხოლოდ შემდეგ დამხმარე ნაგებობების აღებით შეძლო ქალაქის დანგრევა. ალექსანდრე მაკედონელის ბატონობას და მისი მემკვიდრეების ბატონობას მოჰყვა უკვე რომაული პერიოდი და რომაელების ხანაში ფინიკიელებმა თანდათან დაკარგეს თავისი თვითმყოფადობის ნიშნები, ხოლო სირია-პალესტინაში ისლამის გავრცელების შემდეგ კი ისინი საერთოდ გაქრენ ისტორიული ასპარეზით. დასასრულ აღვნიშნოთ ცალკეული მიღწევების შესახებ, რომელიც სამეცნიერო სფეროში ახასიათებდათ ფინიკიელებს. ფინიკიელთა რელიგიის შესახებ ჩვენამდე ძალზე მწირმა ინფორმაცია მოაღწია მარტივი მიზეზის გამო, რომ ფინიკიელები რაღაც მიზეზით უფრთხოდნენ საკუთარი ღმერთების სახელის ხსენებას. სხვადასხვა ასევე იქცეოდნენ ძველი ებრაელებიც, რომელიც იაჰვეს ეპითეტით იხსენიებდნენ, მხოლოდ ადონაისა და იაჰვეს სახელით იხსენიებდნენ თავის ღმერთებს. ამ შემთხვევაში ბაალი არის არა ღმერთის სახელი, არამედ წოდება ფინიკიელი ღმერთებისა. ამას გარდა მათთვის უზრუნველყოფაში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა თურმე ღმერთი მელკარტი, რომელიც ზღვის ღმერთად ითვლებოდა. სხვადასხვა ჰიბრალტარის ვიწრო სრუტეს, რომელსაც ბერძნები ჰერაკლეს სვეტებს უძახდნენ, ფინიკიელები სწორედ მელკარტის სვეტებს უწოდებდნენ. წყაროებში კი, როგორც თავიდან აღვნიშნეთ, არის ცნობები, თითქოს მელკარტის სასარგებლოდ პატარა ბავშვებს წირავდნენ ფინიკიელები თავიდან ღმერთებს. თუმცა ამ ცნობის შემოწმება დღევანდელ ეტაპზე ცოტა ძნელია, რადგანაც იგი მხოლოდ უცხოური წყაროებიდან მომდინარეობს. საკუთრებ ფინიკიელებს ამის შესახებ არაფერი დაუწერიათ. დასკვნის სახით კი უნდა აღვნიშნოთ, რომ ფინიკიელები მართალია ჩამოსცილდნენ საისტორიო ასპარეზს, მაგრამ საისტორიო ასპარეზს არ ჩამოსცილებია უდიდესი კულტურული მიღწევები, რომელიც ამ ხალხის სახელს უკავშირდება. როდესაც ჩვენ დღეს მეტნაკლებად განვითარებულ საბანკო სისტემას უყურებთ, როდესაც ოკეანეში მომავალ უზარმაზარ ლაინერებს ვადევნებთ თვალს და ამას გარდა მარტივი ამბანური დამწერლობით სარგებლობთ და არ გვიწევს 700-მდე ასონიშანი სწავლა იმისათვის, რომ დამწერლობის სხვადასხვა წიგნები წავიკითხოთ, ეს სწორედ ფინიკიელების დამსახურება. ვფიქრობ, რომ ფინიკიელთა შესახებ თქვენი ცოდნა უფრო დამაჯერებელი გახდება, თუ ჩვენს დღევანდელ გაკვეთილში მოხსენიებული ხალხების შესახებ ენციკლოპედიიდან მეტ ინფორმაციას მოაგროვებთ და ამას გარდა გეოგრაფიის კურსიდან გაიხსენებთ ინფორმაციას ხმელთაშუა ზღვის უმთავრესი ნახევარკუნძულებისა და სრუტეების შესახებ, რომლებიც, როგორც თქვით, სწორედ პირველად ფინიკიელების კოლონიზაციის ობიექტი გახდნენ.
ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი კი ამით დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის.